მოგესალმებით. ჩვენ დღეს დავიწყებთ საუბარს ანთროპოცენტრული სამყაროს ერთ-ერთ უძველეს სულიერ საწყისზე, ხელოვნებაზე. ადამიანი სამყაროში ცხოვრობს არამარტო მითოლოგიური და რელიგიური წარმოდგენებით, არამარტო ფილოსოფიური და მეცნიერული აზროვნებით ან ზნეობრივი ნორმებით. Aramet, პირველ რიგში, ის ცხოვრობს ემოციებით. Ადამიანი ემოციური არსებაა. Ამიტომ სამყაროსთან მას აქვს თავისი ემოციური განცდითი დამოკიდებულება. ცხოვრება ადამიანს ყველაზე უშუალოდ, მთელი სიცხადითა და სისავსით, გრძნობად ემოციურ განცდებში ეძლევა. ადამიანის ცხოვრება ემოცია განცდების სავსეობა და სიმდიდრეა. ცხოვრობ იმდენად და ისე, რამდენადაც და როგორც განიცდი ცხოვრებას. ხელოვნება წარმოადგენს მთელი სინამდვილის მიმართ ადამიანის გრძნობად ემოციური დამოკიდებულების ხატვრულ ასახვას. ხელოვნების მეცნიერული კვლევის საკვანძო საკითხი მხატვრული სახის ცნება. ხელოვნება სახეობრივი აზროვნება. ხელოვნება შემოქმედის სულის გამომზეურება მხატვრული სახეებით. არსებული სინამდვილის ან შემოქმედის სულში არსებულის მხატვრული ასახვა განსხვავდება მეცნიერულისაგან უპირველესად თავისი ფორმით. მეცნიერებაში სინამდვილის ასასახად გვჭირდება ცნებები, მსჯელობები, დასკვნები. ხელოვნებაში მხატვრული სახე. გარდა ფორმისა, მეცნიერულსა და მხატვრულ ასახვას შორის აუცილებლად უნდა იყოს კიდევ სხვა განსხვავება. Რა აზრი ექნებოდა სულიერი კულტურის ამ ორი ფორმის არსებობას, თუ მათი ასახვის საგნები ერთმანეთს აბსოლუტურად დაემთხვეოდნენ? მეცნიერების კანონები კანონზომიერებათა ასახვას წარმოადგენენ. ობიექტური ჭეშმარიტებებია, რომლებიც კაცობრიობაზე არ არიან დამოკიდებული. მეცნიერული შემეცნება სუბიექტურ ობიექტურის მიმართებას გულისხმობს, მაგრამ შემეცნება ობიექტური ჭეშმარიტების დადგენა შეუძლებელი იქნებოდა მასში ადამიანის ბუნება რაიმე სუბიექტური რომ ერეოდეს. სხვა მდგომარეობასთან გვაქვს საქმე ხელოვნებაში. აქ სრულიად არაა გამორიცხული სუბიექტი თავისი მისწრაფებებითა და სურვილებით. ხელოვანი თავის მსჯავრს გამოუტანს ობიექტს, შეაფასებს მას, თავის სულიერ პრიზმაში გადატეხს სინამდვილეს. ამიტომ, თუ შეიძლება ითქვას, ბუნება ხელოვნებაში გაადამიანურებულია. ადამიანის თვალით დანახული ბუნება. ხელოვნება არ ინტერესდება ბუნებით ისე, როგორც იგი თავისთავად, ადამიანისაგან დამოუკიდებლად, მასთან მიმართების გარეშე, ობიექტურად არსებობს. მაგრამ მოდით ვნახოთ, რას წერს ამის შესახებ ბატონი ნიკო ჭავჭავაძე თავის წიგნში „კულტურა და ღირებულება“. ციტატა: ხელოვნება თავისი არსებით და თავისი ყოფიერებით არის სუბიექტივირებული ობიექტური და ობიექტივირებული სუბიექტური, იდეალიზებული რეალური და რეალიზებული იდეალური, განსულიერებულ გაგონითებული მატერიალური და მატერიალიზებული სულიერ გონითი. ციტატის დასასრულს. ეს სიტყვების თამაში კი არ არის, არამედ
ვითარების ზუსტი მეცნიერული ფორმულირება, რომლის აზრიც ასე უნდა გავიგოთ. ხელოვნებაში ადგილი აქვს ჯერ ობიექტური, რეალური, მატერიალური საგნების ჩვენ სულთან დაკავშირებას და ამ გზით ამ საგნის სუბიექტურ, იდეალურ, განსულიერებულ, გაგონითებულ ფორმაში გარდაქმნას. შემდეგ ჩვენი სულიდან, როგორც სადნობი ქურიდან, პირუკუ გზით, სუბიექტივირებულის, იდეალიზებულის, განსულიერებულ, გაგონითებულის ხელახლა ობიექტივირებას, რეალიზაციას, მატერიალიზაციას. როგორც ვხედავთ, შესრულდა მოძრაობა. ამ მოძრაობამ წრე შეკრა. თითქოს გამოსავალი, დასაწყისი და დასასრული უნდა დაემთხვნენ ერთმანეთს. ისინი გარკვეული აზრით მართლაც ემთხვევიან ერთიმეორეს, რადგან ობიექტურით დავიწყეთ და დავამთავრეთ საგნის ისევ ობიექტივირებით. ამის მიუხედავად, მათ შორის სრული იგივეობა უკვე პრინციპულად შეუძლებელია. დასაწყისში საქმე გვაქვს ბუნების საგანთან, ბოლოში ხელოვნების ქმნილება მივიღეთ, ხოლო შესრულებული მოძრაობა ხელოვნების განხორციელების პროცესი იყო, სადაც მოძრაობამ საგანი გაამდიდრა სუბიექტური შინაარსი. ახლა იგი წმინდა ობიექტური კი აღარ არის, არამედ ობიექტურ სუბიექტური. ამიტომ ხელოვნება არის ადამიანის მიერ საკუთარ ცხოვრებაში განცდილი მოვლენების მხატვრულ სიმბოლურ სახეებში გამოვლენა. ხელოვნების სამყარო ადამიანის გასაგნებული განცდების სამყარო. ხელოვნების ყველაზე სუბიექტური ელემენტებია განცდა და მხატვრულობა. ხელოვნების დანიშნულება მთელი სამყაროს მოწესრიგება, დალაგება, ადამიანის ემოცია განცდების მხატვრული საშუალებებით. ამიტომ ხელოვნება კულტურის უმნიშვნელოვანესი და სულიერების ერთ-ერთი უძველესი საწყისი და ფორმაა, ვინაიდან იგი წარმოადგენს ადამიანის მიერ სინამდვილის ჰარმონიზება მოწესრიგებას სილამაზისა და მშვენიერების, როგორც ზოგად საკაცობრიო ღირებულებების ნორმებით. თუმცა ეს სულაც არ ნიშნავს თითქოს ხელოვნების ყოველი ქმნილების უშუალო მიზანი მშვენიერების გამოსახვა იყოს. ხელოვანი არაიშვიათად ისახავს მიზნად სიმახინჯის, სატირულის, გროტესკული ჩვენებას, მაგრამ მათი ჩვენებით ავტორი მშვენიერებას იცავს, რაკიღა სრულყოფილად გვიჩვენებს მის ანტიპოდურ მოვლენებს სიმახინჯესა და სისაძაკლეს. თუ მეცნიერების მიზანია სუბიექტურისაგან გათავისუფლება და სინამდვილის ობიექტურად ასახვა, ხელოვნების დანიშნულება გახლავთ სინამდვილე ისე აჩვენოს, როგორც იგი შემოდის პიროვნების სუბიექტურ ემოციურ სამყაროში. მეცნიერებაში ემოციურობისაგან დაცლილი აბსტრაქტული ცნებებით აზროვნებენ. ხელოვნებაში ხორცშესხმული და გაცოცხლებული მხატვრული სახეებით. მეცნიერებაში დასაბუთება ფაქტებისა და ლოგიკის ენაზე წარიმართება. ხელოვნებაშიც აქვს ადგილი თავისებურ დასაბუთებას, რომელიც ხშირად უფრო ქმედითია, ვინაიდან იგი წარიმართება ცოცხალი სახეების ამოქმედებით და ჩვენებით. როცა ხას ვუსვამთ ემოცია განცდების სუბსტანციულ მნიშვნელობას ხელოვნებაში, ცხადია, ეს არ უნდა გავიგოთ ისე, თითქოს ხელოვნებაში
გონების როლი დაკნინებული ან საერთოდ უკუგდებულია. ყოველივე ის, რაც კულტურულ ადამიანურია და რასაც კულტურულ ადამიანური ქვია, არსებობს იმიტომ, რომ იგი ადამიანის გონიერებაზეა აღმოცენებული და მასზე დაბნობილი. იგივე სიტუაციაა ხელოვნებაშიც. ხოლო ის, რომ ხელოვნება გასაგნებული გრძნობებია, იმაზე მიუთითებს, რომ ხელოვნებაში აზროვნების, გონების განხორციელება ისევ ემოცია გრძნობების თამაშით ხდება. ხელოვნებიდან გონების უკუგდების შეუძლებლობა, იქიდან ჭეშმარიტების უკუგდების შეუძლებლობაცაა. ხელოვნება, რომელიც ჭეშმარიტებით არ საზრდოობს, არ ჩაითვლება ნამდვილ ხელოვნებად, მაგრამ ერთმანეთისაგან უნდა განვასხვაოთ მეცნიერული ჭეშმარიტება და ხელოვნებისეული ჭეშმარიტება. მეცნიერული ჭეშმარიტება მეცნიერის ხელში დასრულებული შედეგი. უკაცრავად, ხელოვნების ხელში იგი ჯერ კიდევ მასალაა, რომელიც ახალი შედეგისათვის უნდა გამოდგეს. მეცნიერული ჭეშმარიტება უნდა გარდაიქმნას მხატვრულ სიმართლედ. მეცნიერული ჭეშმარიტება განყენებულია ღირებულებითი საზრისისაგან. იგი ინდიფერენტულია ზნეობრივი ან ესთეტიკური მიდგომებისაგან. მხატვრული სიმართლე კი არის შენადნობი ჭეშმარიტებისა და ღირებულებითი საზრისისა. მეცნიერული ჭეშმარიტება გვეუბნება იმას, თუ რა არის საგანი, ხოლო მხატვრული სიმართლე საგნის ცოდნაზე, ჭეშმარიტებაზე. დაბნობით გვიჩვენებს შემოქმედის დამოკიდებულებას საგანთან. ამიტომ მეცნიერული ჭეშმარიტება უფრო საგანს გვასწავლის, მხატვრული სიმართლე ამ საგანთან თანაცხოვრებას.